ახლა შევიკრიბეთ აი ამ მრავალფეროვნების, ოღონ უბედურების მრავალფეროვნება, რასაც ქვია იმ ოფისთან. ძალიან დიდ კარქართველობაზე რო აქვს პრეტენზია. და სამახსოვრო საჩუქარს ერის გადაგვარებისთვის დაუტოვებ ჩვენ ამ ხალხს. ეს არის მეუახშეების ადამიანმა, რომელმაც ათასობით ქართველი, დაახლოებით 14000-ზე მეტი, თუკი 2008 წლის დროს 10000 ოჯახი გამოასახლეს რუსმა ოკუპანტებმა, ოკუპანტიაო რო უწერია დაგე, ამათმა გამოასახლეს 14000. აი მეუახშე ოკუპანტებმა რა. მეორე, პატივცემული ხაზარად, აი ეს არსება, რომელიც თავის დროზე იყო კონკავშირის ზონდერი და ეროვნული მოძრაობის პირველი მტერი, რომელსაც ხელის კი მოქნეული მერაბ კოსტავაზე. და 10000-ობით ჩვენი მოქალაქე ყავს გამოსახლებული გარე. დღეს იძახის რომ თურმე აი ეს უნდა გამოვიდეს და აი ესე ერი უნდა გადაარჩინოს და ღირსება უნდა დაუბრუნოს ხალხს. ღირსება კი არა, ბინები დაუბრუნეში, არა კაცო ხალხს მისმაგივრად. ამათი პრობლემა არის მხოლოდ ერთკესიანთა პრობლემა. აი ესეთი უფლება დამცველები არიან ესენი საერთოდ. ვიღაცის საჯდომის მეტი ამათ არ აინტერესებს არაფერი. ამიტომ ჩვენ შევადგინეთ შესაბამისი მრავალფეროვნება ამათ უყვართ. აა მრავალფეროვნებას ესეთი ბევრი ხალხი კიდე ახლა აღარ გავაგზელე. შევდგინეთ ჩვენ საპატიო სიგელი, საპატიო სიგელი, რომელიც საპატიო სიგელითაც დაჯილდოვდება ნელოს ქუთაისის ოფისი. მე არ მინდა ვინმე და ახლა კონფლიქტში შევიდე. აი ამას აქ დავდებ, მაგრამ აი ეგეც შევოკიდე, ხება ზეგი. მაგერ შედევი, მან ზამე. შედევი, მან არაუში. იმედი არ გადმოვალდება. და გადაუღეთ ფოტო. აი ნაირ სულ ვიდან ამას. წაიო. გადაუღეთ ფოტოები.